გესალმებით. მოვიტყვილები და არ ვიქნები გულწრფელი თუ ვიტყვი რომ მქონდა რაიმე სხვა მოვლოდინი, რომ ეხლა მოვისმენდი თქვენსგან ბატონი თავმჯდომარესგან, პარლამენტის თავმჯდომარესგან იმას, რის მოსმენაც უნდა საზოგადოებას. მაგრამ შესაძლებელია ქვეყანაში არსებობს რაღაცა ჯგუფი ადამიანების, რომელსაც ჰქონდა მოლოდინი, რომ ერთი დღით მაინც გამოხვიდოდით ვიცო პარტიული ინტერესებიდან და აი ამ ქართული ოცნების როლიდან და როგორც პარლამენტის თავმჯდომარე გააკეთებდით განცხადებას. მაგრამ ამ ადამიანებსაც გაუცრუდა ეს იმედი. მე არ გამტყუნებთ, ნამდვილად არ გამტყუნოთ არცერთ თქვენგანს, ვინც აქ ხართ, იმიტომ რომ თქვენ უბრალოდ არანაირი ბერკეტებიც არა გაქვთ, რომ გავლენა მოახდინოთ არაფორმალურ დაჯგუფებებზე, რომელიც მართავს ქვეყანას. გულახდილად გეუბნებით. არა გაქვთ უბრალოდ და აქვე მოვიტყვილები ხარ, რომ ან ბატონ დინარაძეს, ან ეხა ნებისმიერ ადამიანს უთხარ, ეხა წადი შენ და გაურჩიე საქმე ფარცხალაძეს, ან წადი შენ ეხა გაურჩიე სუბელიას. ხახნო, გუშინდელი ჩანაწერები. თუ კიდევ არ არის იმის დამადასტურებელი, რომ ამ ქვეყანას მართავს არაფორმალური დაჯგუფებები შეიარაღებული, რომლებიც იმართებიან მჭიდრო კოორდინაციაში არიან მინისტრებთან, სუბარი განსაკუთრებით, გახარია და ამისი თქვენ არ გჯერათ, რაზე უნდა ვისაუბროთ? არ მინდა არც თქვენთან ჩხუბი და ეხა მუშტიკრებს ხო არ გამომართავთ ხალხო? მოწყვეტილი ხართ რეალობას, აბსოლუტურად მოწყვეტილი ხართ რეალობას. ზაზა სარალიძის შვილის მკვლელი დღემდე დაჟილი რატომ არ არის? ეს ვერ გავიგეთ გუშინდელი ჩანაწერებიდან? ერთი თვე დაახლოებით 8-ენებს და აღამებს რუსთაველის გამზირზე. ხახნო, ყველანი ხო მამები ვართ, თუ ძირითადად დედებიც ვართ. დაჟილი ხო არ არის? რომელ ნაციონალურ მოძრაობას წინაზე? ნაციონალური მოძრაობის 2012 წელს არაერთხელ მითხვას, იმიტომ არ უნდოდა საზოგადოების დინტაწეს, რომ უნდოდა უკეთესი და არა უარესი. და წარმატებები რაც ხონდა წინა ხელისუფლებას, ის უნდა გაგეგრძელებიათ. და უნდა გაგიათვაგებინათ გადასტომები. რეალურად სახელმწიფო ჩააბარეთ ფარცხალაძეს, სუბელიანებს და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. თქვენ თუ გონიათ, ვინმეს თუ გონია რომ ფარცხალაძეს სარდაფში ხახნო მარტო ლევაყიფიანი მაშინდელი მოკვეთი ერთით მე არ გაგაწყვეტიე თქვენ. მე არ გაგაწყვეტიე და კეთილი ინებე, თუ შეიძლება მომისმინეთ. ცხაბრებს ხვებით და თუ შეიძლება მომისმინოთ ეს ცხაბრები. ან როგორ საუბრობთ იმაზე, შევთხეთ მაინც იმ ხალხს, ვისაც აკრიტიკებთ, ნაწილი თქვენ გუნდშია და მათ შორის ამ დარბაზში ნაციონალური მოძრაობის, აი 9 წელიწადი რომ ნაციონალური მოძრაობაში იყვნენ, ამ დარბაზშიც არიან ის ადამიანები. ატლ არ ცხენიათ ხახდო? ქურდი რო ჭყავდა ესე რა, კანონიერი შეყვანილი, ავალიანი, აძგარდაცვლილი უკვე და აწამებდა, ეს ვერ მოვისმინეთ? ხომ არ გაგახსენდეთ ასე შემთხვევაში გვარი თათუხაშვილი? არ უკავშირეთ, არ გონიათ რომ მირზა სუბელიანის და ერთი წუთი თუ შეიძლება? ერთი წუთი თუ შეიძლება? ერთი წუთი თუ შეიძლება? მე თქვენ არ გაწყვეტინებდით, არ გაწყვეტინებდით. მე მეკონა რომ აქ დადგებოდა საკითხი, აქ დადგებოდა საკითხი, ოდენამ მაინც რაღაცა უშვებდი, მაგრამ გამოვრიცხავდი, მაგრამ უშვებდი. რომ საგანგებოს ხდომას მოიწვევდით და თავრობის დობის საკითხს დააყენებდით ხვალ. თუ იგივე სიტყვოდით ოქროშილის საკითხს დააყენებდით. ხო ჩაგივარდა ქოქოშვილის ფარცხალაძე, ერთი სიტყვა ვერ ამოგაგებიეთ ხახო? თქვენ არ გაქვთ მართვის ბერკეტები, ამაში არ გამტყუნებთ. თქვენ გაქვთ უკვე ბერკეტები, უბრალოდ რომ ფული იშოვოთ და სასახლეები აშენოთ. ეს ბერკეტები ნამდვილად გაქვთ. მაგრამ ის რომ ფარცხალაძეს ეხა მიუთითოთ და კონტროლქვეშ მოაქციოთ, ეს გამორიცხულია, ამა თქვენ ვერ შეძლებთ. ამიტომ პირველ რიგში გულახდილად გეუბნებით ხახო? თქვენ ხართ წვეობაში აყვანილი ფარცხალაძეებს და სუბელიანებს მიმართ. ნებისმიერი დღეს შეიძლება პარადოქსალურად მოგეჩვენოთ ამ განცხადებას, რომელსაც ახლა გავაკეთებ, მაგრამ ნებისმიერი ოპოზიციური პარტიის წევრი უფრო დაცულია თუ არა დაცულობა ვიდრე თქვენ. და რატო იცით? იმად რამე თუ დაუშავებს ამ ფარცხალაძე ან სუბელიანი ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ისინი რაღაცნაირად მოაღწევენ ჩვენამდე და ჩვენ გვეტყვიან ამ ამბავს და ამაზე რა თქმა უნდა შესაბამისი რეაგირება გვექნება. მაგრამ შიდა გარჩევებს, ოდესაც აქვს ადგილი თქვენი გუნდის ფარგლებში, თქვენი გუნდის წევრები ჩვენთან არ მოვლენ და არ მეტყვიან, რომ იქ ფარცხალაძე ჩამაგდო სარდაფში, ცემა, გამხადა, მაწამა, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მართლა დაუცველები ხართ პირველ რიგში თქვენ ხახნო. გაემიჯნეთ დროზე ამ ფარცხალაძეებს, გაემიჯნეთ დროზე ამ სუბელიანებს. უდიდესი ზვავი დაგეცათ გუში. პასუხისგებლობა გაქვთ აღებული, დიახაც ამ ქვეყნის მართვაზე ქონოდა, დიახ, წესი უნდა ქონოდათ. ის წევრები ნაციონალური მოძრაობის, რომელთაც აქილიკეთ ბატონო ჩემო,
დღესო თქვენი გუნდის წევრები არიან. მურუსიდეს აღარ ვახსენებ საერთოდ. მურუსიდეს აღარ ვახსენებ საერთოდ. აი ესე შავზე თეთს ამბობდნენ. შავზე თეთს ამბობდნენ. აი რამდენი ხანია შავზე თეთს ამბობდნენ. დიახ. მე ყოველთვის მქონდა, ყოველთვის მქონდა რეაგირება. სორი, მოქალაქეობრივი. მიუხედავად იმისა, რომ არ ვიყავ პოლიტიკაში. და თქვენი გუნდის წევრი რატომ არ გახდეთ, იცით? მიუხედავად იმისა, რომ წინა ხელისუფლების წევრი არ ყოფილა, იმიტომ რომ გაცილებით მავნებელი ხელისუფლება ხართ. ცუდ ნაწილში, ვიდრე ოდესმე ამ ქვეყანას ყოლია. იმის მაგირებად ხახდო, იმჟელოთ რეალობაზე. და თქვათ, იკამელია მას ვიღებს. ქვეყანაში არის საგანგებო მდგომარეობა და კრიმინალება. იგდეს მართლა სადავეები. თქვენ აქ მე რომ თქვენ ნიშას მომიგებთ, ან იმ 9 წელს გალანძღავთ, ამით საქმე ეშველება? 2012 წელს, როდესაც წყომა იყო საზოგადოებაში, რა უნდა გამოსულიყო, მაგალითად წინა ხელისუფლება და რა ეთქვა ახლა თქვენ გუნდში, რომ არის მაგალითად ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი, ახლა ნარჩემაჩუ თქვენ დროსო ცვიოდა შენობებიდან ხალხი, აი ვერ ხახდო, უკეთესო პროგრესის კენდო დასულიყო, მაგრამ ჩვეულებრივი ბანდიტების ხელში ხართ, ხახდო, ბანდიტების ხელში ხართ. მე არ გაკეთე